ბრიტანეთში ქრისტიანთა რიცხვი თანდათან ცირდება, მაგრამ ტაძრებისა და სამლოცველოების მიმართ სიყვარული და პატივისცემა ისეთივე ძლიერი რჩება. ამას მოწმობს ლონდონის საკონსულტაციო კომპანია სევანტას მიერ ჩატარებული გამოკითხვა, რომელიც The National Church's Trust-მა დაუკვეთა. აღნიშნული პროექტი 2022 წლის დეკემბერში დაიწყო და მასში მონაწილეობა 2061-მა ზრდასრულმა ბრიტანელმა მიიღო. გამოკითხულთა 3-მა მეოთხედმა განაცხადა, რომ ტაძრებს დიდი მნიშვნელობა აქვს როგორც ზოგადად საზოგადოებისთვის, ასევე ცალკეული ადამიანებისთვის. აღნიშნულ ინფორმაციას გაზეთი Christian Today ავრცელებს. ზემოთ ხსენებული პროექტის შედეგად გამოკითხულთა 73% დარწმუნებულია, რომ ტაძრები დიდი ბრიტანეთის ეროვნული მემკვიდრეობისა და ისტორიის მნიშვნელოვანი ნაწილია. ბრიტანელი მოზარდების ნახევარზე მეტი, 54%, ბოლო ერთი წლის განმავლობაში ერთხელ მაინც ყოფილა ტაძარში ან სამლოცველოში. კვლევის მონაწილეთა მეოთხედი გასულ წელს სულ მცირე ერთ საეკლესიო მსახურებას მაინც დაესწრო. გამოკითხულთა ნახევარი დაეთანხმა მოსაზრებას, რომ მთავრობის ფინანსური დახმარება აუცილებელი და მნიშვნელოვანია ტაძრებისა და სამლოცველოების შეკეთებისა და მოვლის ხარჯების დაფარვის მიმართულებით. თეოლოგების შეფასებით კვლევის შედეგები ძალიან დამაიმედებელია. ეს იმას ნიშნავს, რომ ტაძრების არქიტექტურა და ეროვნულ-ისტორიული მნიშვნელობა საზოგადოებისთვის კვლავ ძვირფასია.